161 დაღუპული, 24000 დაზარალებული და ასეულობით დატბორილი სახლი. ასეთია კრასნოდარის წყალდიდობის შედეგი. დილიდან რუსეთში გლოვაა გამოცხადებული. დაღუპულთა პირველად სიებში ქართველები არ არიან. სტიქიის ადგილზე კი სამაშველო სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. არის გამორიცხული, რომ შედეგების სალიკვიდაციო პროცესში ქართველი მაშველებიც ჩართონ. ოფიციალური ცნობით წყალდიდობის მიზეზი გადაუღებელი წვიმები გახდა, თუმცა ვრცელდება ვერსია, რომ ნოვოროსიისკის დატბორვის თავიდან ასაცილებლად ქალაქ კრიმსკის მიმართულებით ერთ-ერთი წყალსაცავიდან წყალი გაუშვეს. ასე გამოიყურება კრასნოდარის მხარე წყალდიდობის შემდეგ. კრიმსკის რაიონში განადგურებულია 13000-მდე საცხოვრებელი სახლი. შეწყვეტილია სატელეფონო კავშირი. გათიშულია შუქი და გაზი. მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი. ბოლო მონაცემებით სტიქიას 170-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. მათგან 159 ადამიანი ქალაქ კრიმსკში დაიღუპა. წყალდიდობის შესახებ მეზობელმა გაგვაფრთხილა და მაშინვე სახლი დავტოვეთ. მთელი ოჯახი სახურავზე ავძვერით. სტიქიამ ყველაზე მეტად კრიმსკი დააზარალა. ადამიანების დაღუპვის ფაქტთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. გამოძიების ვერსიით წყალსაცავზე კაშხალი გახსნეს, რაც წყალდიდობის მიზეზი გახდა. მოსახლეობა მომხდარში ადგილობრივ ხელისუფლებას ადანაშაულებს. ასეთი ძლიერი წვიმა ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ მდინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, მთელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიისკი მარაგდება. 3000-მდე ადამიანი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. დაზარალებულთა დასახმარებლად მოსკოვში სპეციალური ცენტრები შეიქმნა, სადაც მოსკოველებს პირველადი დახმარების საგნები მიაქვთ. დაღუპულთა ოჯახები კომპენსაციის სახით 2 მილიონ რუბლს მიიღებენ. დაზარალებულები კი 50-დან 100-მდე.